ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, გამომდინარე იქიდან, რომ ჯართან ურთიერთობით თქვენ გაქვთ განსაკუთრებული შესაძლებლობა ემოციებით ეზიაროთ იმ ყველაფერს, რასთანაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის თვითყოფადობა და იდენტობა. ჩვენი ჯარი არის ჩვენი ქვეყნის თვითყოფადობის ერთ-ერთი უმთავრესი ატრიბუტი. 23 საუკუნის წინ დაფუძნდა ჩვენი სახელმწიფოებრიობა და იქიდან მოყოლებული ჩვენი ქვეყნის ისტორია და ქართული ჯარის ისტორია არის ერთმანეთისგან განუყოფელი. და ყოველ ჯერზე, როდესაც ეს სჭირდებოდა ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას, პირველი სწორედ ქართული ჯარისკაცი იდგა ჩვენი ეროვნული ინტერესების და ჩვენი დამოუკიდებლობის სადარაჯოზე და ეს გრძელდება. და გილოცავთ დღევანდელ დღეს, ჯარის ბანაკის გახსნის დღეს, ამ მართლაც უნიკალურ პროექტში მონაწილეობის დაწყებას. უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, თავდაცვისა და განათლების სამინისტროს წარმომადგენლებს, ვინც ამ პროექტს უკვე მესამე წელია ახორციელებს წარმატებით და უნდა იცოდეთ, ჩემო ძვირფასებო, რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა იმისა, რომ გაეცნოთ ჩვენი ქართული ჯარის, ჩვენი სიამაყის ცხოვრების წესს.